მოგესალმებით პრიამოი ეთერიდან. რამდენი ხანია არ გადამიღია, სადაც ვეჯიბრები პროფესიონალ მეკარეებს ჩვენი ეროვნული ლიგიდან და ძალიან დიდი ხანია რომ თბილისის დინამოს ვეწვიო და კონკრეტულად მიშოსთან მოსულიყავი და გამეტესტა მიშოს ძალები, როგორი ბიჭია, რას აკეთებს. თან არ დაგავიწყდეთ რომ ნაკრების მეკარეა თან 21 წლამდელების და ეროვნულ ლიგაში ერთ-ერთი გამორჩეული მეკარეა. ნახოთ რამდენად გაუძლებს რაბანას წნეხს. ვახ, ეხა რო პატარა ჩამეჯვა. ვახ, ბოდიშით. რავი, მიშოს დაუსვავდი იმ კითხვას თვალებში ხო არ გეპატარავები მეთქი, თუმცა დარწმუნებული ვარ ვეპატარავები. იქამდე სანამ დავიწყებთ ჩელენჯებს, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და ბიჭების სოციალურ ქსელები აუცილებლად აღწერაში იქნებიან, არ არის აუცილებელი, ძალიან დიდ მწვერვალებზე რო ავლენ, მერე რო იმას აკეთებ. სანამ დროა მიაფოლოვეთ, რომ რა იცით რა ხდება. მე ვიზღვევ თავს და თქვენი არ ვიცი. მორჩილას დარტყმა პირველი. კაი, მორჩილ, რაღაცეები იქნება და აბა დაფიქრდი. ამას ცოტა მეტი ეცადე ამასთან და ჩემთან ცოტა ნაკლები. ვაიმე! ძელი ჩვენია, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. გელა გაიხსენე რა გასწავლა ოსტატმა ჩუმ. ოპა, ნახე ბიჭო ჩემი რა. ეს არ ითვლება. გელა მცველი ხარ? ავა ის მიჭირი. ოიმე! ბიჭო, ორმა კაცმა დაარტყა და გოლი არ აქვს ჯერ გაშვებული. ბიჭებო, ეგ არ მაწყობს მე. ოიმე! მიდი იაკობ, შენი იმედი ღა დამრჩა, იქნებ რაღაცა ერთი გოლი მაინც. აბა რა, აბა რა. 6-დან 5 აიღო კაცმა, რავი ეხა მართლა. ჩემი ეხა ხო ვიცი გამეყრიან იმენა. დავაი მორჩილი. ბრავო! ჰა, ცოტა დამინდო მორჩილაო, ცოტა დამინდო. აი, 1-1, კარგია, კარგად წავედით. ცოტა დავაგვიანე. ბრავო! ეს იმ ურთულესთა კატეგორიაში იყო. ძალიან რთული იყო. ბრავო! კაი პასი და ვაიმე! რა ცოტა დაგაკვდა. წავაგე ეს ჩელენჯი მეგობრებო. მაგრამ აქ რავი რაღაცა შეთანხმებულები არიან ერთმანეთში. მიშო ეუბნებოდა წეღან მე რო ვიციო იქი დამი რაღაცეები ეგეთები იყო. რაო? ყველაფერს არ ვიტყვი ხო ხვდებით რა. ვახ. მე და მორჩილამ დავთქვით რომ პირველ დარტყმას ის გადაწყვიტავდა საით დაარტყამდა, მე გადავწყვიტავდი საით გადავხდებოდა რა. თავიდანვე ხო? არ ვიცი რა. კაი. ე. არა! დავაი იაკობ. არა მე მეკარე ვარ მაინც პირიქით. რაბან გაიცი. რაბან მოხვდება იქ. აა, მოხვდება. კიდე გაიცი. აიმე! როგორ ზუსტად იცოდა ბიჭო, რა გაქვს, იცი უპირატესობა თან ამ დარტყმის სტილი ყველას იცი რა. ხო, მაგრამ ხო და რაღაც არ უკვირდები რა, უფრო იმ მომენტში მიღებულ გადაწყვეტილებას. კაი. ისევ არა! ისევ იქი დაარტყა. დავაი გელა ძმაო. ოიმე ბიჭო. ხუდი არ არის აქ სადმე ახლომაღლო დავეხურო და გავეწუწო აქედან. ბიჭებო, რავი, თავის დროზე პერლების რისხანედ ვიყავი შერაცხული, არ ვიცი ახლა როგორ იქნება ეგ ამბავი, თუმცა ვეცდები ჩემს მაქსიმალურს მართლა. ოი! არა, მაგას ძმა, მინიმუმ ერთი ჩემ ხელა უნდა დავადგა თავზე, რომ მაგას მიმწვდარიყავი. ბიჭო, შანსია. შანსი არა მაქვს იმენა, როგორ უნდა ორივე გამოვიცადი, მაგრამ ბიჭებო, რავი, თავის დროზე პერლების რისხანედ ვიყავი შერაცხული. მორჩილი, მე ვიცი უკვე შენ რა კაცი პერლები რაც იცის იცი. მაგრა უტყავს რა. ნიჩივო. მე არა ბიჭო! და რისი ბრა წინასწარ წავედი ბიჭო. ანადრე წახვედი. რაც და შტანგა ჩვენია. გამოცდობით კი გამოვიცადი, მაგრამ მიწვდენაც ხომ უნდა მაგას. დავაი გელა. ბიჭო, რატო ვერ ვამაგრებ ხეს რა? ის მორჩილამ უთხრა ეგეთი რაღაცა, ორივე კუთხეს გეტყვიო და ორივეს გაგიტანო მაინცო. ხო და მიშომ ხათღაზე ნაკლები, ხო იცით ეგ? ანდაზა და იქით უტყავს. ჩემი! ძალიან დონესეივი იყო. საით? ისევ აქ. აუჩ. ეს ამოჭერი. არ ამოჭრი, არ ამოჭრი ამას. არა, სააღო მიშო, სააღო. კაცი პროფესიონალია. პატარა გათამაშებას მოგიწყობთ, უყურადღებოდ რო არ დაგტოვოთ ჩემი გამომწერები, დაწერეთ ნებისმიერი კომენტარი, რაც გაგიხარდებათ ამ ვიდეოს ქვეშ. სამს ავარჩევ აქედან რენდომაიზერის პრინციპით და სამ-სამ თვიანს დაგირიგეთ მოკლედ სამ კაცს ცოტა subscriptions და შეგიძლიათ რავი თქვენ საყვარელ სპორტს უყუროთ. თქვენთვის ნაცნობი ჩელენჯი იქნება მეგობრებო. ერთადერთი ჩელენჯია რომელშიც ვიგებ ხოლმე. ჩავიკუნცხებით ასე ვთქვათ და ნიშანზე ვეცდებით რომ დავასწროთ ერთმანეთს ბურთი. ჰოპ. აჰა. ჰოპ. აი. ჰოპ. რა ვთქვი მე, რა ვთქვი, ბიჭო, აბა რა, დაბალი ლილიპუტი ტყუილად კი არა. თვითონ აღებული მგონი მაგრამ. ჰოპ. აი! ყოჩა. ძალიან იმენა. ბაზარი არა. ხედავთ რა ხდება მეგობრებო? აბსოლუტური განუკითხაობა. თქვა ერთმანეთზე ეძმაკაცებიან ბიჭები და მოვედი რაღაც ერთმანეთს დავინახე იქ რაღაცა 20 ლარი გადაუკუჭა, რაღაცები მოხდა მოკლედ რა და ყველაფერს ვერ ვიტყვი, ხო, არა ვთქვი, ბიჭო. ბოდიშით. მოკლედ ბიჭები გააკეთებენ საჯარიმოს ტიპის დარტყმას რა. საერთო ჯამში 9 დარტყმა იქნება და ამ 9 დარტყმიდან ვინ რამდენსაც მოვიგერიეთ, იმის მიხედვით ჩაგვერიცხება ხელფასები. ვა. დავაი თორნიკე. ერთი. მიშო ესე უშანსოდ არ წამიგია მე მგონი არც ერთხელ. ვაიმე! ძალიან კაი იყო. აი დარტყმას და გადახტომა ძალიან ლამაზი იყო პროსტა. აღება და არა უშავს რა, ისწავლი დროთა განმავლობაში. მეუბნება. ოიმე, ოიმე. მაინც ვერ იყო რა. არა უშავს, არა უშავს მორჩი. არა რაბანასთან იქნებ. ჩემი იმენა. არ წვედიათ ბიჭო. აა. ვაიმე, კარგი იყო, ეს კარგი იყო მართლა. არა შენი დედავა. აი, იცი რატო? აქ აგიხდა ძალიან ცუდად. კარში მორჩილა როგორ არის, იცი? რაბანა შემოვაო და იმენაო გაუკეთებო. აი გა ბიჭო, დაბალ ღობეს რო იპოვიან, გაიგე, მაგია და რავი მე ჩემი მაყურებლის იმედი მაქვს, რომ დამიცავთ მეგობრებო და სადაც ჩემზე სადმე რაიმე ცუდს გაიგებთ, ყოველთვის იქნებით ჩემი ჯარისკაცები. ჩემი რა, მე თქვენი ჯარისკაცი ვარ, რა თქმა უნდა. ხელი ხელს ბანს და ორივე ხელი სახეს ხო გაგიგიათ. მე რა შუაში ვარ საერთოდ. ოპა! კაროჩე, იმენა ეს რამე გაკეთებული აქვს ამას, რომ ვიცოდი მართლა. კამერებთან ეგრე ის. მაგარი დაბუსტულია ძმა. ვაიმე. აი რა სიძახ. აი, დაინახეს კამერა, ხო და ისა. მორჩილას კიდია ვაფშე კამერა, პროსტა მე რო ჩავდგები გამირჩევს მაგრად. აი! კარგი იყო ძალიან. სამი გაგივიდა ცხრიდან. ხო. აუ, მორჩილა იმენა, კბილებს იმენა აკრაჭუნებს რომ გამიტანოს. დავაი რაბა. ბრავო! ესეც შენი მორჩილა. აუტ. ოიმე, რა ცოტა დაგაკლდა და სასწაულ ბურთს იღებ. არა და კაი ასაღები იყო, აი კაი ასაღები. ჩემო ძმაო, მთელი ჩემი ცხოვრება სანტიმეტრები ყველგან მაკლია. გეხვეწები რა, ნუ მაზლზე ნუ დამაჭერს. მეც ეგრე ვარ, არა უშ. ოიმე! რავი ბიჭო მე მართლა ვერაფერს ვერ ვფიქრობ. ხო ეხა შენ ხო აგერ ახარ უყურებდი ყველაფერს. ბრავო. ბრავო! ბრავო! ბიჭო არა. აი აი. არა ეს ყველა ჰეითერს ვა ხუცე. ვა ხრები ხდება ჩემ. რა ორი გამივიდა თუ სამი? ხო, ერთი თუ გაგივიდა ფრეა. ეწოდება შეიძლება. ვა. კარგია, ეგეთები ვურდი. ბრავო! რა ხდება თუ შეაგდო აგებ? ფრეა თუ შეაგდო თუ არა დავაგე. ბრავო რაბა. აი. არა მართლა ბიჭებო, მადლობა ძალიან. არა, საერთო ჯამში არა. ორი-თორი დავთავრდა. ხო. მაგრამ ეს არ არის. ნახე ეხა უღრე მომიგე. ეს პროსტა გართობის მიზნით გავაკეთეთ. ეგ იყო სიმართლე. არ მოგება, არ წაგება რა. იმედია მოგეწონათ ვიდეო. ბიჭები, სოცქსელები, როგორც აღნიშნე, აუცილებლად description-ში იქნება, ანუ ეგრეთ წოდებულ აღწერაში. მადლობა, რომ დამითმეს დრო. მადლობა ადმინისტრაციას დინამო თბილისის, რომ მოგვსცა ამის გადაღების საშუალება. ბიჭებს ეტატას ერთწლიან subscription-ებს დაურიგებ. აგე ფეხბურთელები არიან და გაუსწორდებათ ერთი წელი ბიჭებო. შეგიძლიათ ისე უყუროთ. მადლობა თქვენ და წარმატებებს გისურვებთ. რაღა წარმატება გინდათ ჩემი იმედი. ამომავსეთ..